ესე მოგვინდა დღეს. აი, ეს გატრიალდითო და აჰა, ბოლომდე შევიდეთ. აჰა, დავტრიალდით ეს. აჰა, ჩვენ წიწვეთ მანდ, მე დავტრიალებელ იმაზე კიხართ ისე. რა გოგოები და რა გოგოები. რა ეში შემოვიდა ეს რა. მიხარით, როგორი დღე გვაქვს ესე რომ შემოვკრიალდით. დღე გვაქვს ძალიან ნაყოფიერი. ნაყოფიერი რა თქმა უნდა, საინტერესო. ძალიან საინტერესო, როგორ ცხოველი. და საინტერესო სტუმრები. დია. და მე მგონი თან ყველაფერი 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 გასაგები. თუმცა ეს მე ინტრიგა ბოლოსკენ შემოვინახოთ. ეს მე დამიწოვეთ. ხო, ხო. ხშირად ვფიქრობ ხოლმე იმაზე, რომ თითქოს ის ყველაფერასაც ჩვენ აქ ვაკეთებთ, როგორებიც ვართ, რასაც წარმოადგენთ, გარკვეულწილად კი არა უდიდეს წილად არის აღზრდის დამსახურება, ხო სწორია? იმ ადამიანების დამსახურება, ვინც მიიღო ფასდაუდებელი მონაწილეობა ჩვენს გაზრდაში, ასე ვთქვათ. ჩვენი მშობლები. ჩვენი მშობლები, არა მარტო ბებიები, ბაბუები. ხო. ბებიები, ბაბუები. და ალბათ კომპლექსურად ეს ყველაფერი, ხო? იმიტომ რომ ყველას ყველად გვახსოვს ის პერიოდი, როცა ბებიასთან მივდიოდით, თუ ბებია მოდიოდა. რატო არიან ბებია და ბაბუა? ყველაზე ტკბილები, ყველაზე. ის რას ვერ ვიგებ? ბოროტი ადამიანები ვინ გაზარდა მეტა? ხო არიან ბოროტებიც? ეკოლოგია არაკაცთ მოყარე. ხო გაზარდა ისიც, ალბათ იმასაც კარგი ბებია ყავდა. არ შეიძლება რომ ცუდი ყოლოდა და ეთქვა რომ შენ უნდა გძულდეს ყველა და ყველაფერი. აი ბებია გაზარდა რას უშველის, ხო იცი? არა, ვერაფერს ვერ, თუ შიგნით კიდე რაღაც უნებამ წარუშვა. ხო, ესე იგი, ბებიები, ბაბუები, მშობლები, ეს ადამიანები კომპლექსურად ტოვებენ ძალიან დიდ კვალს ნებისმიერ ადამიანის ცხოვრებაში და დღეს ახლა მოვემზადოთ კარგად, გოგო, ერთი კარგი ოჯახი მოგდის, დავტრიალდეთ, დავზრიალდეთ. მიტოპ შემოვედით ამ თემასთან დაკავშირებით. აღზრდის მხრივ რა სხვაობები არსებობს ბებიასა და ბაბუას მიერ აღზრდილ შვილს და თანამედროვე მშობლის ხედვა როგორია ხოლმე აღზრდის პერიოდში და თუ ეკვეთებიან ეს ხედვები ერთმანეთს სწორედ ბავშვთან მიმართებაში. არსებობს შემთხვევები, როდესაც ეს ხდება კონფლიქტის მიზეზი ოჯახში და ერთს ერთი მოსაზრება აქვს მეორეს მეორე და ამ დროს ბავშვიც იბნევა და ორთაობას შორის არის ხოლმე გაუგებრობა. ალბათ უბრაზდება და ბებია ბაბუა რო ჩუმად. მაგრამ ალბათ დიდი სხვაობა იმაში, როდესაც ბებია ბაბუა და მშობლები და შვილიშვილი ერთ ოჯახში ცხოვრობენ და ისდებიან, როდესაც შაბათკვირას უწევთ ხოლმე ბებია ბაბუას ბავშვთან ურთიერთობა. ალბათ მიღობების სხვა არის. თან თუ ბაბუა უთარეგაძე ყავს. ეგეთების ოჯახი დაპატიჟოთ. გასიწყვით. დაპატიჟოთ ბატონი უთარეგაძე, რეჟისორი, მისი ქალიშვილი ირინა ეგაძე და ირინას ქალიშვილი ანასტასია ჩარკვიანი. მოგძანდით. სტუმრები. მოგძანდით. გამარჯობა. მოგესალმებით. ბედნიერი ღიმილით. ნახე. ძაასი გოგოები. ძალიან ბატონო. აი ესე. გასდი გვერდზე დაუჭექი მარინ. აი ესე. მოდია, მოდია. და თუ მღერი საერთოდ გადავირევი აქვე. ვაი მე ძალიან მღერი. თანდაი ბატონო, თამაში თქვენსაკეთ გადმოგვიდეთ. ოთა ყველაზე საოცარი ის არის რომ შენი შვილი ზუსტად ამ ხელა მახსოვს აი ეს გოგო. წარმოგიდგენიათ. მეგობრებო, საუბარს გავახურებდეთ, მე ვთქვა უგემრიელეს ქართულ ყავას ჩერი შემოგთავაზე. უი მე რას ლაპარაკობ? აი აბა რა და ყავასთან ცოტა უფრო მოვთვეთ, მოვთვეთ. ნამცხვარი რეკლამაში შეხება. აი შაქარი რამდენი გნებავთ? როგორც ყოველთვის შაქარი. კი ბატონო, თქვენ? მე ერთი. თქვენ ქალბატონო ანასტასია. შემოგთავაზებთ, კარგით? მადლობთ. და ჩემამდე თუ მოხდეთ ცოტა ცოტა პირი ეღება ხოლმე. გავკურნებისგან. რამდენი წელი არის ანასტასია? ანასტასია? რამდენი ხარ? შენი. 7 წელი. იქ ხო სკოლაშიც დავდივარ. დავის სკოლაშიც. პირველ რიგში მაინტერესებს ერთად ცხოვრობთ სამი თაობის წარმომადგენლები? თითქმის. ერთ წერკვეში. ხო. აი ჩემ საყვარელ არაჩვეულებრივ სახლში. ხო. რაღაც ძალიან ცოტა ოჯახური სიტუაცია არის ხა და ამიტომ ბევრი რაღაცების მოყოლა მე მგონი არ გერს იმიტომ რომ ბევრი რაღაცების მოსმენათ მოვედით ჩვენ აქ მაგალითად აი მაგალითად რის აი ბატონო გათენდა დღე და არის საუზმე ხო სავალდებულო უკვე დამთავრებული არის ხოლმე იმიტომ რომ თქვენ როცა მე როცა მივდივარ, ამას პრაქტიკულად ყოველას თითქმის ძინავს. ნუ ხა ანასტასოზე ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ის სკოლაში მიდის. კარგი, დაუშვათ, ანასტასია არ ჭამს საჭმელს და აი რაღაც მაგალითზე მოყვეთ და ეს იქნება ჩვენ. დედა ნერვიულობს ამაზე. იმიტომ რომ გიყვა.
ჩვენ ძალიან გვიყვარს ოჯახში ჭამა. ეს პრობლემაა. ამ პრობლემას პირიქით არ გაგივიდა არც ეკითხა. შემდეგ მაშინ ანასტასიას უნდა რომ წავიდეს ნუ დისკოთეკა ადრე. ადრეასა მეგობართან დარჩეს ხამე. მეგობრებს დარჩეს ხამე, არის ეს თემა ყოფილი შემთხვევა და დედა როგორ უყურებს ამ საქმეს და ბაბუა როგორ უყურებს? აი, გადამარჩინეთ ეხა რაღაც. დედა ძალიან კარგად, იმიტომ რომ მეც გიждებოდი ბავშვებაში ჩემ მეგობრებთან დარჩენას და ჩემ შულს არჩებოდი, გიშვებდი. არჩებოდი ყოველთვის. არანაირ არ არის პრობლემა, ისეთი ნდობის მომენტი არის ალბათ. იმიტომ რომ მე ხო თუ ეს არ მენდობა, მეც არ ვენდობი, ხომ ფაქტია და აქედან გამომდინარე პრობლემა არის. ეს ისეთი ადამიანი მოვიყვანთ, რომელიც არ არის ჩეულებრივი ბაბუა, ხა ოთარეგაძის არ არის ეს. არა, არა, ჩეულებრივი. აცრი და რაღაცა. როგორ ძალ როგორ გეკადა? ხო, აი ეგ მოყვება. აი რაში? რაში ვერ თანხდებით თქვენ და თქვენი შვილი ბავშვთან მიმართებაში? მარტივი მაგალითი. მე და ჩემი შვილი რაში ვერ თანხდებით? ბავშვთან აღზდაში? დიახ. ერთ-ერთი მე მგონია ბავშვს აღზდა ჭირდება. ბანდა? არა. ცტრარე ქადოტონ მარინა დამეთანხმება ჩვენ რაღაცნაირად კულტურას ცოტათ ზერელეთ უყურებთ. კულტურა არის დაძალებითი. ჩემი მეგობარი შოთა ლურჯიძე ამბობს ხოლმე რომ თუ დედას და მამას არ დაეძალებინათ ჩემთვის რომ როგორ არის ღამის ქოთანში მომესაქმაო. ალბათ ხვდებით რა გემრიელის სუნი გვექნებოდა ყველას, ხო? ეს დაძალებითი. დაძალებითი არის ეს რაღაცები, რაც აუცილებელია ურთიერთობის წესისთვის. დამარჩენი. როგორც კი წესს სწავლობს ადამიანი, მე უკვე პრობლემური აღარ არის. ყველაზე რთული არის წესის შესწავლა. ხო. ყველაზე რთული ესა, დამარჩენი. უკვე მე თავის თმინდის. და სიმართლე ისეთია, ხო, რაღაცა წესები. როგორ? კლიენტებთან ურთიერთობასაც გავს ეს ყველაფერი. აბსოლუტურად. ირინკა, ერთი რამ მაინტერესებს, ძირითად ოჯახებში, უმეტეს შარემოკრა რაღაც ძირითად ნაწილში, ეს არის ხოლმე გადანაწილებული როლები, განსაკუთრებით როცა ერთად ცხოვრობენ, რომ მშობლები შედარებით უფრო მეტ შენიშვნას აძლევენ შვილს და ბებია ბაბუა არის უფრო მობიერი, დამთმობი და ცოტა ათამამებენ ბავშვს. შენ მოგიყევი რა ხდება შენ? ეგრე არ იქნება. შენ მოგიყევი მე რა სკოლიდან მიდა სუ ბებია უფრო მკაცრია ვიდრე დედკო. და რას ამბობს ბებია? აი მაგალითად რაში შეგვიძლია მოგვიყვა ერთი მაგალითი, რასთან დაკავშირებით მკაცრად ბებია? ეს ვაში სანამ არ იმეცადინებო? არა, სანამ სკოლაში არ წახვალო, სანამ სკოლაში წახვალ, მანამ ეზოში ნუ გახვალო, იმიტომ რომ ვერ მოასწრებ, აბსოლუტურად ბუნებრივია. მაგას არის რუსულ ნაუნა. გულის ხო? დაანებე, დაანებე. კარგია, კარგია. მეც მაინც. დედაუშვებს ეზოში, დაუშვებს. ანასტასიას ნებისმიერი სრული თქვენთვის. მე ძალიან, არ ვიცი, მაქსიმალურად ვცდილობ, ყველაფრის საშუალება მივცე. უბრალოდ უნდა იცოდნენ აუცილებლად წესები, რა ჩარჩოებს იქით არ შეიძლება გასვლა და დანარჩენი მაქსიმალურად ვცდილობ, რომ აი ჩარჩოებს იცავენ? ხო, ერთი მაგალითი. ჩემი ძალიან დიდი მუშაობის ხარჯზე იცავენ. აი რა, თუმცა ყოველწამიერად წევს რომ თქვა მანქანაში შეჭდები ღვედი შეიკარით, ღვედის თუ არ შეიკრა მანქანა არ დაიძრება ღვედ. რამოდენიმეჯერ მაგალითიც კი მიიღო ღვედის არ შეკრის შემთხვევაში და შევა მოხდეს და მაგის იკას თუ ამაზე მუდმივი მუშაობა მიწევს, არც ერთხელ პრეცედენტი არ უნდა დაუშვა იმისი რომ თქვა ჩემთვის ესეთი წესი მაქვს რომ თქვა აი უღვედოდ არ შეიკრა. ხო, გამონაკლისი არ უნდა დაუშვა, იმიტომ რომ მე ნუ ვერ დაუმტკიცე, ვერ დაუხსნი მაშინ რატო მოხდა გამონაკლისი მაშინ და ეხა რატო არა. ეს არის ჩემი მთავარი პრინციპი. თქვენი მეთოდი, დაახლოებით თქვენი მშობლებისგან აღებული მაკე მასავით არის ფორმულასავით, ამით ხელმძღვანელობთ თქვენ როგორც მშობელი, ანუ რაც თავად ჩემი მშობლების შემთხვევაში, ეხლა აი რაც გავიზარდე და შვილები მიყავს, ეხლა უფრო ხვდები რომ არანაირი ეს მე უფრო მაგ კიდე დაალაგებული თქვა დრო მოიტანა თუ არ ვიცი, მე უფრო სხვა დროში ვცხოვრობ. ლაღად გაიზარდე. ჩვენ უფრო სხვანაირად გავიზარდეთ, ჩვენთვის არაფერი არ ვიცი, ნუ აი არ ვიცი მე. რა თქმა უნდა არსებობდა წესები, თუმცა რაღაც ბუნებრივად მიდიოდა. მე უფრო მიწევს აი რაღაცების დაალაგება, რაღაცების დაკონკრეტება. ოთარის ხათმას შემთხვევაში ხეთ ჩემი შობლები. ჩავთვით რომ 90 წელს ეს იყო, 6 წელს. ხო, და ზუსტად იმიტომ. მე არავის გეწინება ჯერ პედაგოგი. აი მაგალითად, ძალიან მარტივია ხოლმე, რომ პირველი
ბავშვი როდესაც რაღაც დავარდება ხო ის ყველაზე თვალსაჩინოა და დავშვით ბაბუა და ბებია მივარდებიან რა აყერა როგორც როგორ გეკადრე როგორ გეკადრე ماشي დედა მივარდება აი ველოსიპედზე ველოსიპედზე ბავშვმა მუხლი თუ არ გაიტეხა ესე ხო ვერ ისწავლა ვერ ისწავლა მეც მაგას ვიზახი თუ დენ არ დაშტებსოში ვერ ვერასდროს ვერ არის არ არის აუცილებელი არ არის აუცილებელი არ არის არა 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 ხო მაგრამ უნდა ჯეროდეს ხო ამიტომ არ უნდა არ უნდა დაგატვასდე ხო ანუ ეს განცელქია ისე რა ისე რა არა მოძრაობა ცელქებას რა ხო არა კი მოძრაობა უყვართ კი მაგრამ რა ვიცი ყველა ბავშვს ესე აი ყველა ბავშვს ესე არის ჩვეულებრივად არის აი არ გითქვათ რომ ჩემ დროს ეს ფრაზა აი ჩემ დროს ჩვენ ასე ვაკეთებდით როგორც ჩვენ არა ვერ იტყვის იმიტომ რომ ჩვენ ვართ დროში დაკარკული ადამიანები ხახმა ეს კიდე სხვა თემა არა ქალბატონო მაგრამ ძალიან დიდი ბოდიში ესე მიიტყვი ესე მოიტყვი არა ხარ დროში დაკარკული იმიტომ რომ ჩვენ არაჩვეულებრივ დროს ცხოვრობთ ჩვენი დრო არის და აქედან გამომდინარე ეს არის ის პერიოდი რომ რომ დროსაც ჩვენ შეგვიძლია რომ ვიცხოვროთ ვიცხოვროთ სრულიად თავიდან ბოლომდე. ეგ გავიგე, მაგრამ შენ ხომ გესმის ამ პატარას? მე მგონია რომ ეს სულ მეუნება, ბაბო, ჩემზე ჭკვიანი როდის გახდები ეს პატარა მეუნება და აი ეგ არის ყველაზე კარგი. ხო, ვერ გამოგდო ჯერჯერ. შენი ციჩებ შვილიშო. ხო, 14 წლის არის ჩემი უფროსი შვილიშვილი და მეუნება. მარი, შენ ხო 45 წლის ახარ? ნე, ეს რანაირად თავარ 45 წლის დედაშენია კომპლიმენტზე, კომპლიმენტზე მოდიხარ საბა. შენ რამდენი ხარ? 65. მაგასო ვერ ვიტყვი. მოდი მე ყველგან ვიტყვი, რომ შენ 45. ესე უნდა, ესე მოწო. სიგები 45 დედა 45. იმისთვის არის არაჩვეულებრივი, ასაკი. აი, კარგი ასაკია, ხტები. მარ არის, არ არის არასწორის ბავშვი. ხო, რა. ხო, მაგრამ რაღაცა არ შეიძლება. შეიძლება, მაგრამ კარგია, იცი, ეხლა ცოტა სხვანაირი ბებიები და ბაბუები წამოვიდნენ, მე ასე მგონია. ანუ აი ჩვენმა თაობამ რაღაცა შეცვალა. ნუ მე დედა თქვენს ხო ვიცნობთ, ხო გახსოვთ. და ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა. იცით. იცი რა არის, აი ხა ჩვენთანაც ოჯახში ხო თქვა, აი მაგალითად ჩემი უფროსი შვილი მოესწრო ებია ჩემს და ჩემმა მეგობარმა თქვა ერთ გაგენგენ ფრაზა თავი დაანებე შენ ნათესავი არ არის რაღაც ჩიქობდა რა ხო მე შვილიშვილი შვილიშვილზე არის საუბარი და ნუ შეეშვიო რა ეს არ არის შენ ნათესავი არ ებიას უთხრე ეს რომ შეეშვი და ჩემს მაგაცმა უთხრა ნუმას რა ქვია რომ არასწორად ზრდით არასწორად ეკყრობით და ნუ გაგიჟდა ჩემი მაგაცო და უთხრა რომ ეს შენ ნათესავი აღარ არის დაანებე თავი შორებელი შორებელი რას ნიშნავს არასწორად ეს თქვა აი ბაბუა ჩემ ქერჩი დაიჭრა ძალიან ნუ რაღაც ბებია ჩემ რაღაც ძალიან მოუარა და პირველი რაც მოახერხეს ხომ ხერხემაში დაჭრა ბაბუჩემ ისწავლეს ვალსი და ყოველ დაბადების დღესაც ეკავდნენ ვალსს შემდეგ ისწავლეს ტანგო და ნუ აი ეს ტანგო იყო მათთვის უკვე ასე ვთქვათ წინ დადგმული ნამიჯი და მთელი ცხოვრება აი ესე ცდილობდნენ რომ უფრო წინ წასულიყვნენ რა და რაღა რახან ეს ჩეულებრივი რამე არის ოლიჩკას დავარქვათ რა თელმა ყველა მიცოდა ეს ოლიჩკა რა მაგრამ აი ერთი უცნობ რაღაცა არის რა ეს ჩეულებრივად არ არის ჩვენ უბრალოდ როგორც ქალბატონი მარინა ამბობს მაგრამ მე არ ამგონია რომ მისი ჩვენ ეცეთ არის ჩვენ იმდენად წაგვაჭეს თავის დროზე ფესვები ხო რომ ჩვენ რაღაცნაირად მართლა დავიკარგეთ ოღონდ ხო გასულ წყალ თქვენ ხო ყვავილებს უვლით თუ კარგად მოუვლით ის ფესვებს ყველას გაიგავს ხო მაგას არ მეტი არაფერი არ არის და უნდა ვიცოდეთ რისთვის რისთვის გჭირდება ეს ფესვები თორე დანარჩენი დანარჩენი მარტივად არის ხა ბავშვ უნდა დაეცეს უნდა იტიროს უნდა ავად გახდეს აბარა უნდა შეუყვარდეს მერე აუცილებლად უნდა თავარია თავისუფალი ამ საკითხშიც ესეთი როცა გაიზდება თქვა თქვენი შვილი შვილი ამ საკითხშიც ესეთი იქნებით ლოიალური აი უნდა შეუყვარდეს მე გავიზარდე და ესე იყო შესაბამისად ზუსტად ესე იქნება ანასტასიას შემთხვევაში იმიტომ რომ ერთხელ იყო შემთხვევაში ოდესაც ჩემი არჩევანი თქო ერთხელ იყო შემთხვევა, როდესაც გვიან მომედი სახში, აი ოთარი არასდროს არც ხმა არ აუმაღლებია, აი მისი სიჩუმე უფრო ესეთი იყო ჩვენ ცხოვრობთ ვიდრე ხმას რა. ოთარიზე გვიან თუ მიხვედი სახში? მაშინ მართლა საოცრია. ოთარიზე გენიოდი და ერთხელ მითხრა რომ შენ ხო იცი რომ მე შენ გენდობი და ჩემც არ აკმშობა შენ ორის ნახევარზე მოხალ დღის თუ შუა დღის მე შენ გენდობი დღის ორის ნახევარზე და შუა დღის უბრალოდ არის რაღაც წესები რომ მე მინდა რომ დაიცვა. შუა ღამის ხო?
ამის მე რაი მართლა არანაირი სურვილი არ მქონდა იმისი რომ და პირიქით უფრო ვცდილობდი რომ აი დროზე მივსულიყავ, იმიტომ რომ ვიცოდი რომ აქ უნდობლობაზე არ იყოს საუბარი, აქ იყო უბრალოდ იმ წესებზე, რაც უბრალოდ უნდა და მას რომ ვთქვათ მის სახში იმ მომენტში ყოფილიყო და მეც მაქსიმალურად მე მგონია რომ სიყვარული არის ჩვეულებრივი რა. ხო? და ეს არ არის ჩემი არჩევა. და მე მგონია რომ ეს ადამიანი რომელიც თუნდაც ჩემ შულს შეუყვარდა, ხო? ეს იგი იმ ადამიანსაც უყვარს. როგორ შეიძლება მე ეს ადამიანი არ მიყვარდეს, იმიტომ რომ იმას ჩემი შვილი უყვარს. ძალიან ხშირად ხდება ისე, რომ აი ეს რაღაცა განსხვავებები, რომელიც თქვენს ოჯახში ვერ მოვიპოვეთ საბედნიეროდ, რაღაც ძალიან საყოფაცხოვრებო მომენტებში იკვეთება ბავშვთან მიმართებაში. ვინ ამზადებს საჭმელს თქვენთან? ყველაზე გემრიელად. ჩემთან? მე ამზადებ. აი. ხო და მე კიდე ძალიან მიყვარს საჭმლის დაკეთება. და ესენი გიჟდებიან იმაზე რომ და მე ვიცი რომ ბებიაც ძალიან გემრიელად ამზადებს. ას ლაპარაკობთ იმან არის. არის ის? ჩვენსაცაში აქვს დამტკიცებული პირდაპირ. ვაიმე, ეს კარგად იცის. უბრალოდ არა, ნუ გასაგებია რომ იცის. ხო, ნუ გასაგებია. ეს ჩემთვისში რასაკვირველია. აბა დილით. არა, დილით ახლა საუზმის მოგონებას რა უნდა, ხო? არაფერი. მე ჩვენ ერთად გამოვიარეთ 90-იანი წლები და ეს კონკურენცია მე მომწონს ბებიასთან. არაფრისგან რაღაცებს მე უბრალოდ ვცდილობდი დამეპატიჟა ჩვენი შემდეგი სტუმარი ჩვენ სტუდიაში. არა, გამძლდებოდეთ. ეგოისმინე. პედიატრი ქალბატონ ლია ბუღაძე, რომელსაც სტუმრობა ჩვენ ძალიან გვიყვარს. ქალბატონ ლია, მოგდანდით. ოღონდ ის კამი ძალიან შეგვიყვარს. არა, რაღაცა მქონია რა გავასწოროთ ეს კამი. არა, არა. კი, სამები. არ ჩვენს რა უნდა. არა, მოგდანდით. ეს ძალიან შინაურული ძალიან რა. ალა შეხვალე. და მე თქვენთან ყოველთვის შინაურულად ვარ. ამდენი ყავა მამნებელი ხარ იქნება. ვაი, ამდენი ყავა მამნებელი ხარ იქნება გულისთვის. ნუ ასაკს გააჩნი. ძალიან ვეცადეთ. ნუ ახლა მე და თქვენ 45 სავართ. მესამე ჩიკაზე. ვეცადეთ ხო ხედ ხო გვაკვირდებათ ვეცადეთ რაღაცა პრობლემა გამო ჩვენ ფუქსავატი ბებიები და ოჯახში, მაგრამ ვერაფერიც ვერ გამოგვივიდა. დიახ, სამთიდან ამდენი 100 არ არის ყველა ოჯახში, ხო? სულ არის 100 სხვადასხვაობა, რომ აი ბავშვი მაღალი ტემპერატურა არა ჩაათ დახურე საბანი და პირიქით გაველევოთ, ანუ გაახადეთ ფანჯრები, გააღეთ და ამაზე დიდი დავა, მით უმეტეს რომ ბავშვი სიცხიანია, დაძაბულია მთელი ოჯახი, ხო? და ნუ კიდე ცალკე კამათი მოყვება ამას. აი როგორ არის ხოლმე? გააქვთ ესე დაწყებულობთ ეს კაბინეტში მოდიან დედა და ბებია. ალბათ იქაც ხდება ეგეთი რაღაცა. დიახ, თუმცა ბოლო პერიოდში ძალიან გააქტიურდა დედა და мама. მოდის და მე ძალიან მახარებს, იმიტომ რომ мама ისეთივე ჩართულია ხოლმე ბავშვის აღზრდის თუ მკურნალობის პროცესში, როგორც დედა და ხანდახან პირიქით мама უფრო მეტად. და ეს ძალიან სასიამოვნოა. და ბებიებიც და ბაბუებიც მოდიან და მე მიმაჩნია, რომ ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია დედ-მამის ფენომენი, რა თქმა უნდა, აქ ესე იგი არ არსებობს არანაირი ეჭვი, არანაირი პროცენტით, მაგრამ მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე, როგორც კი მომეცემა ამის საშუალება, რომ ბებიებს და ბაბუებს აქვს ფასდაუდებელი როლი შვილიშვილის გაზდაში და იდეალურია მდგომარეობა თუ სიტუაცია, როდესაც ახალგაზრდა ოჯახი ცხოვრობს ცალკე და ბებია და ბაბუა ცხოვრობს ცალკე, თუმცა ეს ყველასთვის მიუწვდომელია და ერთად ცხოვრობენ. აი აქ თუ არის რაღაცაში შეთანხმება თაობებს შორის, ესე იგი სამი თაობა ცხოვრობს ერთად. Ну ძალიან რთულია ეს, რა თქმა უნდა, მაგრამ მიმაჩნია რომ პირველი სიტყვა უნდა თქვას დედამ და мамам. იმიტომ რომ დედ-мама ბავშვისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ავტორიტეტები არიან. დედა არის ის, ვისაც ვინც ყველაფერი იცის და мама არის ის, ვისაც ყველაფერი შეუძლია. რატომ? და მე თქვენ გენდერულ თანასწორობაზე უნდა გველაპარაკოთ? არა, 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 ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო მიდგომა არის. არ არის. რატომ მავალდებულებთ? არ შეიძლება რომ მე ადამიანი ვიყო და თქვენს? და რა არ შემეძლოთ რაღაცები, ხო? არა, ეს ბავშვის წარმოსახვა. ბავშვის წარმოსახვა და ეს არ წარმოსახოს თქვენ ქვით, ჩვენ ქვით. შიგნით არა, მე არაფერს არ ვქმნი, ეს ასეა ბავშვის ფსიქიკაში არის ასე. და გარკვეულად ეს არ ნიშნავს იმას, რომ мама უნდა იყოს მართლაც ყველაფრის კეთება და დედა უნდა იყოს აბსოლუტურად ყველაფერი. ეს აბსურდია. ესეთი ადამიანი არსებობს, რომ ყველამ ყველაფერი იყოს და ყველას ედავენ ალბათ. ასე ხედავენ ყოველ შემთხვევაში, როდესაც კითხვა უჩდება ბავშვს, ეს არის ბავშვის და არა ჩემი ხედვა. არა, ვარ.
ნატალია, რა არის ის ძირითადი საკითხები, რაზეც ეს ორი თაობის აღმზრდელები უნდა თანხმდებოდნენ? თუნდაც ბავშვის ჯანმრთელობასთან მიმართებაში. დიახ, თუნდაც ჩაცმასთან, თუნდაც კვებასთან მიმართებაში, თუ ერთ-ერთი მხარე დედმამა და ბაბა ბებიას გულისხმობ, იტყვის რაღაცას პირველად და განსაკუთრებით თუ დედა და мама იტყვის და რაღაცაში არეთანხმება უფროსი თაობა. მე ვურჩევდი უფროს თაობას, რომ ცოტა თავი შეიკავოს, იმიტომ რომ ამ თვალსაზრისით იგი ბავში იწყებს სპეკულაციას. დედამ აუგზალა, ბებია ბაბუამ მიცა ამის უფლება, ან პირიქით. ამიტომ ყოველთვის იქით გადაიხრება ბავში, ვისგანაც თანხმობას იღებს იმაზე, რაც მას უნდა რომ იმ მომენტში გააკეთოს. ამიტომ ავტორიტეტის შენარჩუნების თვალსაზრისით სასურველია, რომ პირველად ნათქვა მის სიტყვა და რა თქმა უნდა ეს არ იქნება ბავშვისთვის საზიანო სიტყვა, იყოს მიღებული ყველა მხრიდან. თქვა ბებიამ რაღაც ისეთი, რომელიც დაუშვათ კარგია ბავშვისთვის, ხო? შეიძლება დედა არ ეთანხმებოდეს ამას. მაგრამ დათ. მაგრამ რაღაცნაირად მოახერხოს ამაზე დათანხმება. ან თეორიას ნუ შევქმნით ბავშვის გაზრდიდან, ხო? არა, ჩვენ უბრალოდ რაღაც პრაქტიკულ გამოცდილებას ვიცით. შეკვლება. ეს არის ის, რაც ბავშვს ჯამრთელ ნევროზული გადახრებით ფსიქიკას არ ჩამოყალიბებს. აბსოლუტურად დათანხმებით, აბსოლუტურად დათანხმებით. თქვენ არაჩვეულებრივ რამე თქვით. თავი არის სიტყვა. გახსოვთ სიტყვა. ჩვენ ამით ვიწყებთ, ხომ? დიახ. პირველი იყო სიტყვა, ხომ ეს? გახსოვთ ამ სიტყვას რა ქვია? სიყვარული. კი, ხომ? და იმოდეთ სიყვარული დავიწყოთ და არ შეთქმულებით. არა, მე ვეფხედავ ჩემს ნათქვამში არანაირი შეთქმულება არ არის, პირიქით სიყვარულია და ურთიერთ გაგება თაობებს შორის. მე ეს ამაზე მინდა პატიმის თემა. ჩვენ ვაკარავთ ის კომფორტული როგორც ბებია ბაბუის არსებობა, ასე შეგვიძლია. იმიტომ რომ მე მიმაჩნია რაღაცა წესები ხო გისმენდით და შესანიშნავად ჩამოყალიბა რომ აი ღვედი უნდა შეიკრას და მორჩა. ეს განხილვას არემსა არ ეხება ოჯახის არომადგენელი. ნილგან არ არის. ჩვენ ბატონიოთ არის გიწევთ, ვიცნობ მე მაგას, გამოვლილი მაგ მექსკოლა. ფერს ძალიან დიდი ოჯახში დედაშენიდან იმისაც იმისაც არ უნდა შეგვეშინოს, რომ სიყვარული დამთავრდება. ამისაც არ უნდა გვეშინოს, მაგრამ სიყვარული არ დამთავრდება, როგორ შეიძლება დამთავრდეს? თუ დამთავრდა დამთავრდეს. სიყვარული მამის ან ბებია ბაბუას ხრიდან. არა, ერთი წუთი მე და თქვენ ახლა აბსოლუტურად სხვა თემაზე დავიწყეთ საუბარს. მაგრამ ერთ ეგვე ასე. ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე ვსაუბრობ და თქვენ როგორც ბაბუის პოზიციიდან ეს ბაბუის პოზიციიდან. აი, ამ ბაბუა ნებისმიერ შემთხვევაში გამართლებს ბავშვს. აი ეს მივხვდი ხო? ბატონიოთ არის, აი ნებისმიერი საკითხი თქვენ გამართებული ბავშვთან მიმართებაში. ესე ჩვენ შეგვიძლია ჩვენ შეგვიძლია ეს საკითხზე საუბარი იმას თავის პოზიცია შეიძლება ქონდეს. აქ უბრალოდ პირიქით და დედა ჩემი და მამა ჩემი სიყვარული რო უკვე აღარ არის. აღარ დედა ჩემს უყვარს და რაღაც მომავალში უყვარს და ჩემს. ეს მიკრასო ამბობ. ეს ხდება. ესეც ხდება, ძალიან წყნარად არის და ეს წყნარად არის. ეს არ ნერვიულობს ამაზე. კი ბატონო, ძალიან. მაგრამ იცი ზუსტად. ეს შექმენით ესე. ეს შექმენით. ასეთი ეს სიყვარულის ცაცე გარემო. ძალიან წვევა. საუბრობდით მარადულ წეშმარიტებაზე სიყვარულზე და ჩვენმა ყველაზე პატარა სტუმარმა დასა ესეთი კითხვა. რომ თავდება. ხო თავდება, იმიტომ რომ დედიკოს და მამიკოს შორისა დამთავრდა. და ანუ თქვენ როგორც მე ხედავ ოჯახის ძალიან ღიად საუბრობთ ყველაფერზე, ხო? უხსნით ბავშვს იმას, რაც არის. და ამას თვლით მნიშვნელოვნად. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია საერთოდ არა მარტო შუათან ურთიერთობაში, მეგობრებთან, სამსახურში, ოჯახთან, არ ის ყოველს არა, უნდა ითქვას სიმართლე, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ შენავობ სიმართლეს, მე არ გიჭირს, მე არ გიხდება რაღაცის ხსენება, მე ბოლოს რო როგორ თქვი უნდა თქვა სიმართლე. ჩემ შეიძლება მას უბრალოდ მიჩვენე რომ როდესაც მე ვთქვა მიყვარდა, მე მიყვარდა. მასაც აქვს უფლება, როცა ენდემება ეყვარება, რომ შემდგომა აღარ ეყვარება. მინ მეგობარიც უნდა ეყოლება, მინ მეგობარიც უნდა არ ეყოლება და ასე. მე მქონდა მაინც სხვა სიყვარულზე ლაპარაკი, კაც თმოყვარეობაზე. ანუ ადამიანებისადმი
სიყვარულზე. ეს ცოტა სხვა არის უფრო. ეგეც მაგასაც შემთხვევაში ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი მე მგონი აღზრდის მომენტი ის არის რომ კაცთ მოყვარეები გაიზარდო. ეგეც ჩვენივე ჩასადები კოდია რომელსაც მე რასაც ვაკეთებ იმას ხედავს უბრალოდ მე ამას ვერ ვასწავლე. მაგალითად შემხედავს მე მამაჩემს უყურებდი მამაჩემი თავის მამას უყურებდა და ეს რომ შენ ტრაგედიას არ ქნი იმისგან რაც მოხდა ეს უკვე შენ კაცთ მოყვარეობაზე და უკვე რაღაცას ამბობდით გადაწყვეტა. აი მინდა და პატარასთან პატარას ვუთხრა რომ რაც მთავარია ჩემო ძვირფასო დედასაც და მამასაც განუსაზრელად უყარხარ ისევ და ისევ და ყოველთვის ეყარები. ასე რომ სიყვარული არ მთავრდება და სიყვარული ყოველთვის იქნება. ასე რომ ასეთია ძიმე. ნიუანსებით ცხოვრება. ის შენ კარგი ბიჭი ხარ. როგორ ჩაერიოთ ბაბუა და ბები ასე, იმიტომ რომ რაც არ უნდა ვქნათ მშობლები, ყოველთვის მაინც აუცილებელია ჩვენი მშობლების თანადგომა, როცა ბავშვებს ვდით, იმიტომ რომ რაღაც რჩევა იქნება, ეს თუ უბრალოდ რაღაც საჭიროება რომ დაიტოვონ და თან ყველაზე მეტად ხო რა თქმა უნდა მათვენდობით ჩვენ შვილებს, იმიტომ რომ რაღაცა ეს ფიზიოლოგიური ინტუიცია რაღაცა, ხო ერთი სხეული, ერთი სისხლი არსებობს და ეს ზღვარი აღზრდის კუთხით, აი სად შევინარჩუნოთ როგორ მშობლებმა ასევე ბებია ბაბუამ, რომ აი რაღაცა ჩვენ შვილებსაც ვაცადოთ, რომ თავიანთი გამოცდილება დაიკრონ როგორ მშობლებმა და თან ამავე დროს როგორ ჩვენ შვილები არ ვიყოთ უხეშები ბავშვებს ჩვენ მშობლებთან მიმართებაში. ხო, თქვა თავაცავთ ჩვენ შვილს და გაუშვებთ ბებიასთან, ერთით მეტი ტანსაცმით გვიბრუნდება როგორ წესი, ხო? როცა შესაძაც ცივა, იმიტომ რომ ბებია თითქოს რაღაცა უფრო მეტ და ესეთ მზრუნველობას იჩენს. ხო, იმიტომ რომ ზოგადად ასე ახალმა, როდესაც ასე ზედმეც აცმევენ, გარკვეულად ასაკი, როდესაც შეიძლება ბებია სულაც არ იყოს ხანში შესული და მე ვთვლი რომ 70 წლამდე არ შეიძლება თქვა რომ ხანში შესულია ადამიანი, დიახ, დიახ. გარკვეულად სითბო რეგულაცია გარკვეულად ირღვევა და შეიძლება ადამიანს უფრო მეტად ცივა ბებია თავად. ამიტომ ზრუნვას და შესაბამის და ამაში კიდევ რომ თან რაღაცნაირად უფრო შიშია და პასუხისმგებლობა რომ არ გაუცივდეს. აი დიახ, აი ეს, რომ არ გაუცივდეს და მე კიდევ საყვედური არ მიღოს ქალიშვილის განთურს ლისგან არა გამას ახალ ნიშნობა და ამიტომ ზედმეტად, მაგრამ რა თქმა უნდა, ვურჩევდი ბებიებსაც და ბაბუებსაც რომ დედა როგორ თვლის რომ აი ესე ჩავაცვა, რაღაცნაირად გაითვალისწინო. უნდა აღიარო რომ ამასთან დაკავშირებით დაუშვი შეცდომა და რაღაცნაირად არ დაუჯერე და და ის ერთი ზედმეტი ფენა ყოფილა საჭირო. საჭირო ყოფილა სწორედაც რომ. ხო. ესე იგი, ასეთი მზა წესები, რა თქმა უნდა, არ არსებობს და გარკვეულად ეს ძალიან ინდივიდუალურია და ძალიან ერთმანეთს. აი ეს არის თავი ქალბატონ. მაგრამ ნამდვილად ბრძანდებით, იმიტომ რომ გაგება საუბარი, საუბარი უნდა ხდებოდეს და უნდა გესმოდეთ, ესმოდეთ თაობებს ერთმანეთის და შეთანხმება რაღაცაში უნდა ხდებოდეს, რა თქმა უნდა, სიყვარულით. აუცილებლად სიყვარულით. სიყვარული არის პირველი ის რაც გადაარჩენს. რატომ ხდება რომ ბებიას და ბაბუას ბევრად უფრო მიუხედავად იმისა რომ ბევრად უფრო დიდხანს იცხოვრეს ასე ვთქვათ და უფრო ბევრჯერ აეშალათ ნერვები და ასე შემდეგ, მაგრამ ბევრად უფრო მეტი ნებისყოფა აქვთ შილიშილებთან მიმართებაში ვიდრე მშობელს. მშობელი უფრო ადრე აფეთქდება და ბაბუა ბებია აი ეს გავლილი მაგ რა პრობლემაა? როგორ გეკადრებოთ? არა, კავშირში არ არის ეს ამასთან. აბა აბა რა, ცალკე ურთიერთობა არის ჩემი და ჩემი მეუღლის. ცალკე ურთიერთობა არის აბსოლუტურად, რომელიც იმ კანონებით ვითარდება, რომელიც მხოლოდ მხოლოდ ჩვენს ურთიერთობას შეეხება. ამაში ვერც ჩვენი შვილები, თუ ვერც ჩვენი შვილიშვილები ვერ ჩაერევიან. აი რასაობით, არ გითხო თუ კაი რა დაანებე, რა რა მოხდა, ეხა იყოთ რაღაც. აყაროს ძირს ხო რა მოხდა ეხა, კაი რა მე აკრიფა. აი თითქოს არ თქვენ თუ გეზარებათ აკრეფა, მაშინ ასწავლეთ რა შულს რო აკრეფოს თვითონ. მასთან ერთად? არა, ეცეთ რა, მასთან ერთად რა. მისი დააკრილიან და მანვე არ უნდა ახიკოს? არ ხო უნდა ისწავლოს, მაგალითი ხო უნდა მიიღოს უფროსის. არა, მაშინ უფრო თქვენი ლოგინი დაალაგეთ და ის შვილი თავის თისწავლის ლოგინის დაალაგეთ. კი ბატონო, აი ამას გულის. აი ამას გულის ხო, დიახ? რა? რა ყოფილა და ისაც დაალაგებს ის ხო? რა? როგორი შემთხვევა არ ყოფილა ანასტასია? რობერია ჩასატყო რა. აჰა, ყარე და ყარე სათამაშოები და მე შენ აკრებ. და როგორ ხდება შენ თვითონ ალაგებ შენ სათამაშოებს? არც ყრის მაგა. ყრი? არ როგორ აყრის, აბა რა შეიძლება? და მე არ ალაგებ. თვითონ? თვითონ. თვითონ და არალაგოს, არალაგოს ყრია ის დაუშავა? თუ მე მე დაგვარ მე დიდი ალაგებ. ეს მაინც ვიღაცა ალაგებ.
Vigatza alagis. Chai alagis. Aiz vigatza mesame. Kirke goris pozitsiyada garob mesame. Damlage. Kho. Damlage bil romelis qovel dilit modis chventan sakhshi. Qovel dilit ara. Nu e kiye damatormuza Mechanism რომლითაც ჩვენ ვაიძულებთ ამ ბავშვებს მე მგონია წესრი გისკენ მიდრეკილებას მე მგონია ცოტა არასწორი მექანიზმია ეხლა მე მაგალითად 32 მანეთი დამიჯდა ჩემი შვილებისთვის ამბანის სწავლა კაპიკს ვაძლევდი თითო ასოში ეპონა ციკში ჩვენ ესეთი მეთოდი გქონდა ანუ ბავშვობაში საახალწლოთ იმისთვის რომ ჩვენ საჩუქრები გავგკეთებდნენ ჩვენი ისე ჩვენები უნდა ფორდის პრინციპით რა. ხო, დალაგებით სახს, ჩვენ ზუსტად ვიცოდით რომ ყოველი დალაგებული დღე იქნებოდა ერთ მაშინ ანუ ლარი იყო თუ მანეთი იყო და ხო, აი რაღაც აი აღსრულებული ხო, მაგრამ მე მახსოვს როგორც ჩემი შრომით მოპოვებული ფული და მე ვიცოდი ეს იყო ჩემი შრომით მოპოვებული და სიამოვნებით მე და ჩემი და წავიდოდით, ვიყიდით საჩუქრებს და მე ამ ჩვენ ოჯახის წერა ჩვენ არ ვფიქრობდით, არა, ესენი არ მეკითხებოდნენ რა უნდა იყიდონ თავისთვის. Ფული თავისი იყო, მათი ნამუშევარი იყო და იმით უნდათ იყიდიდნენ სადაჭრეზეს, უნდა კაფეს, უნდათ ნაყინს. მაგრამ პრინციპის თამაშ-თამაშით ნასწავლი, თამაშ-თამაშით ეს უკვე კარგი იყო. რომელიმე გამოხვადი დიდი ბიზნესმენი. ბატონო, ბიზნესმენი არა, თუმცა ჩვენ საქმეს მე და ჩემი და თვლი რომ ძალიან კარგად ვასწავლე. ძალიან კარგი. მეთოდი არაჩეულებია. კი, დავთვალოთ ხოლმე ახლა ეს. ა ჩემშულებსაც ვწtildeობ, აი არ ვიცი ხარ ამდენად გამომდის, მე კიდე უფრო სხვა ეტყობა, სხვა დროა ახლა, მაინც ორი მყავს, კი, პატარა გიორგი მყავს კიდე. ვწtildeობ რომ აი ვასწავლო და შევაჩვი ამ მეთოდს. თუმცა ახლა უფრო მეტი საშუალებებია და ნაკლებად გამომდის, მაგრამ აი მაინც ვწtildeობ რომ თქვა იცოდნენ რომ თქვა რაღაცა, რაღაცის დამსახურებით მიიღებენ რომ თქვა ამ სისტემას შეეჩვენო, თელი ცხოვრება მე ამაზე აწყობილია, შენ თუ რაღაცას იშრომებ, მე რაღაცას მიიღებ და მე სიამოვნებით ამას დახარჯე, იმიტომ რომ რაც უფრო პირდაპირ მოგდის, ნებისმიერ თქვა შრომის და იმის გარეშე, უფრო მეરે ვერაფასებ და ხარის მოტანილს ხარი წაიღე. ხო, მაგრამ ხო მართლა ესეა. აი ბატონ მარჩიმა ის. ეს თემა როცეთ. რითიც მე ვიხელთვანელებთ ჩვენ. ჩვენი მაყურებლები. დრო აღარ დარჩა ალბათ ხო, მინდა და რაღაც გარკვეული ესენი. ძალიან რაღაცა იქნება შეჯამებაში. ა ზოგადად როდის ერევიან ბებიები ძალიან აქტიურად ბავშვის გაზრდაში, როდესაც დედა არის მცირე წლოვანი ძირითადად და ამიტომ დედა ისეთ ბებია უფრო სწორედ ისეთ ასაკშია, როდესაც ჯერ კიდევ შესაძლებლობა აქვს, რომ ეს დედობის იმპულსი მოზღვავებული აქვს და როდესაც მის ქალიშოს თუ ძალს უჭირს რაღაცების გაკეთება, ამიტომ შეიძლება პატარა ჯერ არ არის ის მზად დედობისთვის და ბებია კი პირიქით, ესე იგი უზღვევი ენერგია აქვს სწორედ ამ დედობის და 40-დან 50 წლის ასაკში ეს არის რაღაცა უდიდესი სურვილი, რომ იყოს კიდევ ერთხელ დედა და თუ აქვთ ამის შესაძლებლობა ხდებიან ხშირად 40-ის ზემოთ დედები და ამიტომ ძალიან აქტიურად ერთვება ცხადია ბებია და ის ბავშვი ქალიშვილი უფრო სწორედ უფრო მეტად იღებს უკან და კიდევ უფრო მეტად უნარო ხდება თავის შვილთან მიმართებაში და ხშირად ამბობენ ხოლმე რომ ეს ჩემი შვილი კი არ არის და არის ან ძმა ასეთი ახალგაზრდა დედები ამბობენ. Ну ცხადია ეს არ მიმაჩნია რომ სწორია და ბებიებს თქო ახალგაზრდა ბებიებს თქო რომ რაღაცნაირად უკან დაიღიან და თავიანთ ქალიშვილებს დურძლებს მიცეთ საშუალება რომ თავიანთ შვილზე აქტიურად დომინანტები იყვნენ აი ამ ქმედებებში და აღსდაში ბებიები და ბაბუები უნდა იყვნენ დამხმარეები ძალიან დიდი სიყვარულის მიმცემები ძალიან დიდი სიყვარულის მეტი რომ არ შეიძლება და ეს იქნება ის განუმეორებელი სიყვარული რომელიც ბავშვს არასოდეს დიდობაშიც კი არ დაავიწყდება და ყოველთვის გაიხსენებს და მიშვილებს მოუყვება და თავის შვილებს მოუყვება როგორც კბილი ბებია და ბაბუა. და ეს არის ის სიყვარული რომელიც არასოდეს ამთავრდება. და რომელიც არასოდეს ამთავრდება. ჩვენი გოგი დამთავრდა სამაგერო. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს. ფანტასტიკური ეთერი რომ გვაჩუქა, ძალიან პოზიტიური, ძალიან მხიარული და ძალიან საჭირო, რა თქმა უნდა, ბატონო ლია. კიდე გამარჯვება. ეგაძეების დახმარება. შევისვენეთ ხოლმე რამდენიმე წუთით და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენ ვამწვანებთ დედაქალაქის ბაღებს, დედაქალაქის მერქანებს.